ოკუპანტების კიდევ ერთი სისასტიკე ახალგორის მცხოვრებს, რომელსაც სასწრაფო დახმარება სჭირდებოდა, საოკუპაციო ხაზი არ გაუხსნეს, რის გამოც ის ადგილზე დაიღუპა. მეუფე იაკობის სკანდალური განცხადება სახელმწიფო რეკეტის საქმეზე, რატომ არ იწყება გამოძიება უმძიმესი დანაშაულის გამჟღავნების შემდეგ. მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ოკუპანტების კიდევ ერთი სისასტიკე ახალგორის მცხოვრებს, რომელსაც სასწრაფო დახმარება სჭირდებოდა, საოკუპაციო ხაზი არ გაუხსნეს, რის გამოც ის ადგილზე დაიღუპა. მარგო მარტიაშვილი სავარაუდოდ ინსულტის დიაგნოზით, ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზიდან თბილისის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე უნდა გადმოეყვანა, თუმცა ოკუპანტებმა ის ცხინვალის საავადმყოფოში გადაამისამართეს. მომხდარის დეტალებს არკვევს მიშა სესიაშვილი და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. მიშა, უფრო კონკრეტულად რა გახდა ამ ქალბატონის გარდაცვალების მიზეზი, რა ვითარებაში მოხდა, საზღვრის არ გახსნა? ბოლო ორი თვეა ახალგორის რაიონი იმყოფება სრულ იზოლაციაში და არის ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე. მიზეზი, რის გამოც ეს ქალბატონი გარდაიცვალა, არის ის, რომ ორი თვეა საოკუპაციო რეჟიმს ჩაკეტილი აქვს გადმოსასვლელები და მოსახლეობას არ ეძლევა საჭიროების შემთხვევაში, თუნდაც სასწრაფო სამედიცინო დახმარების მიღების მიზნით ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოკვეთის საშუალება. მათ არ აქვთ ცდომა არც პირველადი მოხმარების მედიკამენტებზე და შეიძლება ითქვას, რომ ახალგორის რეგიონში არის სრული ჰუმანიტარული კრიზისი. ქალბატონის ტრანსპორტირება ჩვენი ინფორმაციით ხორციელდებოდა ცხინვალის საავადმყოფოს მიმართულებით, თუმცა იმის გამო, რომ გეოგრაფიულად საკმაოდ რთული არის ახალგორიდან ცხინვალამდე მისვლა, სასწრაფო სამედიცინო დახმარება აღმოჩნდა დაგვიანებული და ქალბატონის შედეგად გარდაიცვალა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი ჰუმანიტარული კრიზისის ერთადერთი გამოვლინება ამ რეგიონში, როგორც გითხარით, რეგიონში არის წამლების დეფიციტი და უკიდურესად გართულებულია სიტუაცია. ორი თვე სრულდება, რაც რეგიონის მოსახლეობას არ ეძლევა ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის საშუალება, არ ეძლევა ეგრეთ წოდებული საზღვრის აქეთ მხარეს გადმოსვლის შესაძლებლობა და პირიქით ასევე ჩაკეტილია რეგიონთან წვდომა. ცოტა ხნის წინ გააკეთეს განცხადება შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა, ვისი თქმითაც ყველა შეხვედრაზე ისმება ეს პრობლემა, თუმცა უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა შეხვედრაზე ამ პრობლემის შესახებ ხელისუფლება საუბრობს, ჯერჯერობით ორი თვის თავზეც კი კონკრეტული გამოსავალი ჯერ არ ჩანს. მოსახლეობისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ახალგორის გადასასვლელი. სიკვდილ სიცოცხლის საქმეა პირდაპირ გაგებით, სწორედ ამას გულისხმობ. დიახ, ძალიან კრიტიკულ მდგომარეობაში გახლავთ მოსახლეობა. ეს ტრაგედია არ არის ერთადერთი საუბედუროთ და სამწუხაროდ. მოსახლეობას სჭირდება გადაადგილება სასიცოცხლო საჭიროებებისთვის, ისევე როგორც ამ ქალბატონს და მის ოჯახს. ეს არის ნამდვილად მორიგი მსხვერპლი საოკუპაციო რეჟიმის. მე დღესაც მოუწოდებ როგორც არაერთხელ ამ დღეების განმავლობაში დაუყოვნებლივ და უპირობოდ გახსნან ახალგორის გადასასვლელი. არის ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე მთლიანად მთელი რაიონი და არა მხოლოდ ცხინვალის მოსახლეობა, იმიტომ რომ ახალგორიდან კავშირზე დამოკიდებული არიან არა მხოლოდ ახალგორელი ქართველები, ისინი პირველ რიგში, არამედ იმ მაცხოვრებელი ოსებიც. ახალგორში შექმნილ სიტუაციაზე და ჰუმანიტარულ კრიზისზე პასუხისმგებლობას ნაწილობრივ ოპოზიცია აკისრებს სწორედ ხელისუფლებას და უკავშირებს მის მიერ გატარებულ საგარეო პოლიტიკას, რომელიც მეტწილად რუსეთთან დათმობებში გამოიხატება ხოლმე და ოპოზიციაში იხსენებენ იმასაც, რომ უშედეგო აღმოჩნდა მაღალ დონეზე შეხვედრა და სერგეი ლავროვთან დავით ზალკანიანის პირდაპირი მოლაპარაკებები და ამბობენ, რომ ხელისუფლების პასუხისმგებლობაც არის იმ ჰუმანიტარულ კრიზისში, რომელიც ახლა ახალგორში საოკუპაციო რეჟიმს აქვს შექმნილი და ფაქტიურად მძევლად ყავს აყვანილი ადგილობრივი მოსახლეობა. ყველა მომხდარ ფაქტში არის დამნაშავე ხელისუფლება. როგორ უნდა შევაჩეროთ რუსეთის მცოცავი ოკუპაცია იმ შემთხვევაში, თუ მას არ მოუწევს რაღაც ფასის გადახდა. როდესაც რუსეთმა ძალიან კარგად იცის, რომ ხელისუფლება არ აპირებს საერთაშორისო ორგანიზაციებში და მეგობარ სახელმწიფოების წინაშე დააყენოს საკითხი რუსეთის მიმართ მსგავსი ქმედებებისას, სანქციების გამოწყენებისას, რუსეთი ყოველთვის გაიმეორებს ერთ და იგივეს. ერთი თვის მერეც მოხდება.
ორი თვის მერეც მოხდება. არც ერთი საპასუხო ნაბიჯი არ გვექნება, იმიტომ რომ საქართველოს მორჩილი ხელისუფლება ვერ ბედავს სანქციების საკითხზე ხმის ამოღებას. თქმა უნდა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე უმძიმესი ჰუმანიტარული სიტუაციაა და ადამიანის უფლებები უხეშად ილახება. სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები არ არის იშვიათი და ამაზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის საოკუპაციო ხელისუფლებას და რა თქმა უნდა იმ მარიონეტულ რეჟიმებს, რომელსაც რუსეთი მართავს. ამ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების უზრუნველსაყოფად საქართველოს ხელისუფლების ერთადერთი ქმედითი ბერკეტი არის ის, რომ ყველა ეს საკითხი ხდებოდეს საერთაშორისო თანამეგობრობის განხილვისაგან და რაც მთავარია, ჩვენ ვცდილობდით, რომ ამ საკითხებზე ხდებოდეს რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების მიმართ სანქციების დაწესება. ესეთმა არაადამიანურმა დამოკიდებულებამ კიდე ერთი ქალბატონის სიცოცხლე წაიღო. იყო შემთხვევები, ადრე ბავშვი დაიღუპა, შუახნის მამაკაცი დაიღუპა, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ბოროტი სახე, რომელსაც ოკუპაცია ყოველდღიურად ავლენს, მათ შორის ესეთი სახითაც. უნდა ითქვას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ, საოკუპაციო რეჟიმმა იზოლაციაში მოაქცია ახალგორის მოსახლეობა. რამდენიმე თვის განმავლობაში ეს იზოლაცია გაზაფხულის პერიოდში უკვე იყო, ახლა კი დაახლოებით 2 თვის წინ, საპრილო სექტემბროთ ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ შემოიღო დამატებითი სანქციები, ჩაკეტა, გადასაშვები პუნქტები და უკვე 2 თვეა ახალგორის მოსახლეობა სრულ იზოლაციაში ფაქტიურად ძევლად ყავს აყვანილი. მადლობა მიშა. ოკუპანტების კიდევ ერთი სისასტიკის შესახებ მიშა სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეუფე იაკობის კიდევ ერთი სკანდალური ბრალდება, რომელზეც ყოფილი ქორეპისკოპოსი მთავარ არხთან ალაპარაკდა. ბოდბის ეპისკოპოსი წლების წინ მომხდარ სახელმწიფო რეკეტის საქმეს იხსენებს, რომლის მიხედვით $15 მილიონ ერთ-ერთ ბიზნესმენს სახელმწიფოს სახელით ზალავდნენ. საქმეში სასულიერო პირებთან ერთად ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები, ასევე ოთარ ფარცხალაძე და უჩა მამაცაშვილი ფიგურირებენ. მეუფე იაკობის ეს განცხადებები დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და მას გამოძიება უნდა დაიწყოს. მესამე სექტორი ფარცხალაძის და უჩა მამაცაშვილის დაუყოვნებლივ დაკითხვას მოითხოვს. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ვასილ, რასაც ხადებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, იგეგმება თუ არა ამ თემაზე გამოძიების დაწყება? თამარ, დავიწყებ მესამე სექტორის პოზიციით, მას შემდეგ, რაც გუშინ მეუფე იაკობმა მთავარი არხის ეთერში გააკეთა საკმაოდ მნიშვნელოვანი განცხადება, რომელიც უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილს, უჩა მამაცაშვილს და ასევე ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს. მესამე სექტორში აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მეუფე იაკობის განცხადებაზე დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს გამოძიება მთავარმა პროკურატურამ, რადგანაც როგორც მესამე სექტორი აცხადებს, სავარაუდოდ იკვეთება სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები და სწორედ ეს საკითხი უნდა გამოიძიოს მთავარმა პროკურატურამ. ასევე მესამე სექტორი ამბობს იმას, რომ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით დაგროვდა საკმაოდ ბევრი კითხვა. ეს არ ეხება არა მარტო DGG-ების სკანდალს და გუშინ მეუფე იაკობის მიერ გაკეთებულ განცხადებას, არამედ აქ საუბარი არის ლევან ყიფიანთან დაკავშირებით, ასევე აუდიტის სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელის ცემის ფაქტთან დაკავშირებით. ამ საკითხებზე კი საზოგადოებას, როგორც მესამე სექტორში აცხადებენ, პასუხები არ აქვს. ბოლო დროს გაჟღერებულმა ინფორმაციამ განსაკუთრებით ხაზი არის გასასმელი მეუფე იაკობის მიერ წარმოდგენილმა გარკვეულმა ინფორმაციამ, რომელიც ეხება ყოფილი მთავარი პროკურორის ფარცხალაძის მიერ გარკვეული რეკეტის განხორციელების მცდელობას. ამაზე სულ მცირე პროკურატურამ გამოძიება უნდა დაიწყოს და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე უნდა ამცნოს საზოგადოებას თუ რა მდგომარეობაში არის გამოძიება სხვა საკითხებზე, რომელიც ეხება ყოფილ მთავარ პროკურორს. მე მგონი მეტი კითხვა არსებობს თვითონ პროკურატურის ქმედებასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ცნობილი და გახმაურებული საქმეები, რომელშიც ფიგურირებს ოთარ ფარცხალაძე, მაგალითად ეს არის ყოფილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის ცემის ფაქტი, ეს არის ლევან ყიფიანის ყოფილი სპორტის მინისტრის საკითხი, სადაც ასევე ფიგურირებდა თუ არ ვცდები ფარცხალაძე. აი ეს გამოძიებები მიუხედავად იმისა, რომ დაწყებული არის დღემდე ჩვენ არ ვიცით პასუხი, საზოგადოებამ არ იცის პასუხი შედეგების შესახებ და
რა თქმა უნდა, ეს იწვევს შესაბამისად კითხვებს, აჩენს კითხვებს ამ საქმესთან დაკავშირებით და ზოგადად პროკურატურის დამოკიდებულებასთან ამ პიროვნებასთან მიმართებით, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, მთავარი პროკურორი, რომელსაც ჰქონდა და როგორც იძახენ, აქვს კიდევაც გავლენა ამ სტრუქტურაზე დღემდე. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლების განცხადებებს ყოფილ მთავარ პროკურორ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით, ჩვენ ბუნებრივია დღეს მათ დაუსვით შეკითხვები გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ უმრავლესობის წარმომადგენლები თავს არიდებენ ოთარ ფარცხალაძეზე დასმულ შეკითხვებს და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რა ფორმით და როგორ პასუხობენ ისინი ყოფილ გენერალურ პროკურორთან დაკავშირებით დასმულ კითხვებს. დღგ-ების სკანდალთან დაკავშირებით რატო არ ხდება ოთარ ფარცხალაძის დაკითხვა ბატონ დავით? პირდაპირ ადებენ მოწმეები ხელს და ამბობენ, რომ სქემა, რომლის მიხედვითაც ბიუჯეტიდან ასეულობით მილიონი არის გამქრალი, პირდაპირ მიდის ყოფილ მთავარ პროკურორთან. გაგეცით მე მაგაზე პასუხი. არა, ვერ მივიღე. ჩემი პასუხი ასეთი. ბატონ დავით, რატომ არ მიმდინარეობს ოთარ ფარცხალაძის მიმართ მე მახსენეთ, ჩემი პასუხი ეს არის საგამოძიებო ორგანოების პრეროგატივა, საგამოძიებო ორგანო ახდენს რეაგირებას აბსოლუტურად ყველა ქმედებაზე, შესაბამისად ნებისმიერი საკითხი, რომელიც დაკავშირებულია საზოგადოების, ასე ვთქვათ, ინტერესთან, ეს ინტერესი უკავშირდება აუცილებლობას კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდეს, ხოლო ამ აუცილებლობას საგამოძიებო ორგანო ნახულობს. თუ კი ის ამას ვერ ნახულობს, ეს არის მისი პრეროგატივა. შესაბამისად, დაკავშირება ამას კონკრეტული სასულიერო პირის აბსურდულ განცხადებებთან, რომელზედაც ბოდიში იქნა შემდგომში მოხდილი, ალბათ არ არის მართებული. მეუფე იაკობი იტყუება, ანუ თქვენ ესე მე გაგეცით ამაზე პასუხი. არა დამაკმაყოფილებელია ბატონ დავით. ჩემი პასუხი ასეთი. და ამიტომ დიდი მადლობა. ვცდილობ, რომ კითხვები დაგისვათ კიდევ ამ საკითხზე. ძალიან ფანტასტიურ ჩვენება თემად. თუ დაადასტურებს ნიკოლაიშვილი, რომ მასზე ზეწოლა იყო, თუ დაადასტურებს რომელიმე ადამიანი, რომ ამას ნამდვილად ჰქონდა ადგილი, რასაკვირველია უნდა დაიწყოს, მაგრამ ესე ერთი ადამიანის შეძახილი და განცხადებით მე არ ამგონია, რომ სრულობა უნდა მიეცეს საქმეს ესეთი შეძახილები ყოველ დღე გვესმის და ამაზე გაცილებით უფრო მძიმე ბრალდებებიც. რა თქმა უნდა, ნებისმიერ საჯარო განცხადებას საჯარო ფიგურებთან დაკავშირებით შემდეგ უნდა მოხდეს გამოძიება. ყოველ შემთხვევაში პროკურატურა უნდა დაინტერესდეს. ჯერ ხო არ ვიცით დაკავებულია თუ არა, ანუ ეს პროკურატურა უნდა გამოიძიოს, ხო, მაგაზე ვსაუბრობ, რომ პროკურატურა უნდა დაინტერესდეს ამ განცხადებით. რა თქმა უნდა და შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, ქონდა თუ არა ამ ფაქტს ადგილი. მეუფე იაკობი ქორეპისკოპოსობიდან გადადგა თავად როგორც თქვა, მაგრამ ის არის ეპისკოპოსი და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს მას ჩაბარებული, ანუ იერარქიით ის მაღალი სასულიერო იერარქია და ესეთი განცხადებები ბუნებრივია მინიმუმ საჭიროებს გამოკვლევას. საინტერესო იქნება ჩემთვის ბატონ ნიკოლაიშვილის პოზიცია. ის თავად რას იტყვის ამაზე, დაადასტურებს თუ არა ამ ფაქტს. ჩვენ ვიმყოფებით კონფერენციაზე, სადაც უნდა მოსულიყო დღეს მთავარი პროკურორის მოადგილე გიორგი გოგაძე. ბუნებრივია ჩვენ მასთან შეკითხვები გქონდა ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით, თუმცა რატომღაც გიორგი გოგაძემ აქ მოსვლამ გადაიფიქრა, რაც შეეხება მეუფე იაკობის საკმაოდ მნიშვნელოვან ბრალდებებს, როგორც მთავარი არხის მაყურებლისთვის არის ცნობილი, ეს ბრალდებები მან გუშინ ჩვენი ეთერის საშუალებით გააჟღერა და ისაუბრა კონკრეტული სქემის შესახებ, რომელშიც ფიგურირებს ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე და ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილი. სახელმწიფო რეკეტის საქმის დეტალებით ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეუფე იაკობთან შეხვედრის შემდეგ კი კათალიკოს პატრიარქი მცხეთის ჯვრის მონასტერში გაემგზავრა, სადაც ის ამ დრომდე რჩება. ილია მეორესთან მთელი ღამის განმავლობაში მთავარი არხის კამერამ სამთავრობო მანქანების გადაადგილება გადაიღო, თუმცა მედიასთან კომენტარი არ გაკეთებულა. გიგლა თუმანიშვილი იმყოფება დღეს დილიდან მცხეთაში და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიგლა, თუ არის ცნობილი ვის შეხვდა პატრიარქი და იყვნენ თუ არა მასთან მისული ხელისუფლების წარმომადგენლები?
თამარ, რა თქმა უნდა, ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით უცნობია შეხვდა თუ არა მცხეთის სამონასტრო კომპლექსში პატრიარქი ვინმეს, მათ შორის მთავრობის წევრებს. თუმცა აქ ჩვენ დავაფიქსირეთ რამდენიმე მანქანა, რომელიც მოსული იყო გვიან ღამით, თუმცა იდენტიფიცირება ადამიანების თუ ვინ ისხდნენ ამ მანქანაში ცხადია შეუძლებელი იყო. თუმცა ეს იყო სამთავრობო მანქანები და ის ამ მანქანის შუშები იყო დაბურული და შესაბამისად ვერ მოვახდინეთ იდენტიფიცირება. თუმცა პატრიარქი უკვე მეორე დღეა იმყოფება ჯვრის სამონასტრო კომპლექსის სამონასტრო რეზიდენციაში და შეიძლება ითქვას, რომ დაცვის ზომები არის გამკაცრებული, საპატრულო პოლიცია იცავს უსაფრთხოებას და შესვლას ვერ ახერხებს ყველა, ვისაც აქვს სურვილი, გარკვეული შეზღუდვებია დაწესებული. მათ შორის ვრცელდებოდა გუშინ ინფორმაცია, რომ პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო არადამაკმაყოფილებელი და ის სწორედ ამის გამო თბილისიდან გამოარიდეს და წამოიყვანეს ქალაქგარეთ. თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ პატრიარქის პირად ექიმს და მან თქვა, რომ მისი მდგომარეობა ახლა არის დამაკმაყოფილებელი, ის იყო გაციებული, იყო შეუძლო, თუმცა მისი გადაყვანა არ გახდა აუცილებელი საავადმყოფოში და ის რამდენიმე დღით მხოლოდ გაიყვანეს ქალაქგარეთ და სწორედ აქ, როგორც უკვე მაყურებელმა იცის, მცხეთის ჯვრის სამონასტრო კომპლექსში არის ილია მეორე გამოყვანილი. კაცების შემდგომი პერიოდი ჩათავდა ქალაქთან ყველაფერი და ნორმალურად გრძნობს. რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქალაქგარეთ რეზიდენციაში გადაგეყვანათ? არანაირი გადაყვანა. საკითხში დასტანდა პარაკლისი გადაიხადა და მერე დარჩა. დიაგნოზი რა იყო ქალბატონის ისანა, რატო გრძნობდა თავს შეუძლოდ? ინფექცია, ვირუსული, სეზონური ვირუსი. common cold ასე ქვია სამედიცინო ენაზე. მიზეზი ვირუსია, არა ეს არ არის გრიპის ვირუსი. რაც შეეხება ისევ სტუმრების საკითხს, რომ დაუბრუნდეთ, დღეს დილიდან აქ არავინ გამოჩენილა საინტერესო ადამიანი, რომელიც შესაძლოა რომ პატრიარქთან ყოფილიყო მოსული სტუმრად. აქ მხოლოდ გადაადგილდება მისი პირადი დაცვა ავტომობილებით. ჩვენ ცხადია არ გვიშვებენ მონასტრის ტერიტორიაზე, შევეცადეთ შესვლა, თუმცა ამის უფლება არ მოგცეს სასულიერო პირებმა, რომლებიც შიგნით ცხოვრობენ. აქ რამდენიმე წუთის წინ იმყოფებოდა ეროვნული დემოკრატიული პარტიის ხელმძღვანელი ბაჭუკი ქარდავა. მას ვკითხეთ, იყო თუ არა მოსული სწორედ იმისთვის, რომ მოენახულებინა პატრიარქი, თუმცა მან თქვა, რომ პირად საკითხზე იყო მონასტერში მოსული, ის მეგობარი არის მამა კონსტანტინეც, რომელიც ამ მონასტრის წინამძღვარია და მან ის უბრალოდ დაინტერესდა ამის გაგების შემდეგ, რომ გაიგო, რომ პატრიარქი იყო აქ მისი მდგომარეობით და როგორც ჩვენთან საუბარში ის ამბობს, პატრიარქი თავს კარგად გრძნობს და სწორედ თუმცა ამის გამო არ ყოფილა ის მოსული პატრიარქთან შეხვედრის გამო, ის უბრალოდ იყო თავის საკითხზე, როგორც უკვე გითხარით. როგორც ვიცი, პატრიარქი ხშირად დადის აქ და რჩება ხოლმე ქალაქიდან როცა გადის, მე არ მინახავს პატრიარქი, მე სხვა საქმეებზე ვიყავი მოსული, ვესაუბრე წინამძღვარს, გავარკვიე რაც მინდოდა და მივდივარ უკან. პატრიარქი რომ აქ არის თუ იკითხეთ მაგალითად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის. ის კარგად არის, ვიცი რომ კარგად დაისვენა. ახლა ამ თუთას არ ვიცი, აქ არის თუ არა, იმიტომ რომ მასთან შეხვედრა მე არ მქონია. არა. რაც შეეხება იმ ბოლო პერიოდის მოვლენებს, თქვენი შეფასება როგორი თუმცა საკმაოდ მწვავე განცხადებები მოვისმინეთ სასულიერო პირებისგან, მათ შორის მე უკვე გუშინ ქორეპისკოპოსობიდან გადადგა. თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ სასულიერო პირების დამოკიდებულება როგორი? ფიძინა ივანიშვილმა ყველა ინსტიტუცია ჩაიდო ქვეყანაში ჯიბეში და უნდა ეს სახელმწიფო ჩაიდო ჯიბეში და მოახმაროს რუსეთს, კრემლს და პუტინს. ეს არის ცხადზე ცხადი. ეხლა სულ ბოლო ინსტიტუცია, რომელიც მას შეიძლება ხელი ამას შეუშალოს, ეს არის ეკლესია და ამით ჩადებას ჯიბეში და ებრძვის ეკლესიას, საპატრიარქოს, პატრიარქს და ასე შემდეგ. ეს არის რაც მე შემიძლია წასაყალ გიხათ. მცხეთის ჯვრის სამონასტრო კომპლექსში, სადაც უკვე მეორე დღეა პატრიარქი იმყოფება, ჯერჯერობით არ გამოჩენილან სასულიერო პირები, მათ შორის არც სინოდის წევრები და მაღალი იერარქიის სამღვდელოება. ჩვენ სწორედ ის ვიცით მხოლოდ, რომ პატრიარქი უკვე მეორე დღეა გადმოიყვანეს აქ, მას შემდეგ რაც გარკვეული მოვლენები განვითარდა საპატრიარქოში, როდესაც გადადგა მეუფე იაკობი ქორეპისკოპოსობიდან და მან დატოვა ასევე საფინანსო საბიუჯეტო დეპარტამენტის ხელმძღვანელის თანამდებობა საპატრიარქოში. სწორედ ამის გამო, როდესაც უკვე მიიღო ეს გადაწყვეტილება და პატრიარქმაც მოაწერა ხელი ამ ბრძანებულებას, პატრიარქი გადმოიყვანეს თბილისიდან, სწორედ აქ მცხეთის სამონასტრო კომპლექსში. მადლობა გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
და სწორედ მეუფე იაკობის სკანდალური ბრალდებები, რომელიც საერო და სასულიერო პირებისთვის უკვე რამდენიმე დღეა განხილვის მთავარი თემაა, საპარლამენტო დარბაზშიც ინაცვლებს დებატები, სესიაზე დღეს სწორედ ამ თემით გაიხსნება. ოპოზიცია უმძიმესი დანაშაულის ნიშნებზე საუბრობს და გამოძიების დაწყებას მოითხოვს. უმრავლესობას კი სასულიერო პირის ნაამბობის ისევ არ სჯერა. ნინო სამყურაშვილმა მოისმინა პოლიტიკური შეფასებები და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. რაც არ უნდა ეცადოს ხელისუფლებამ და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, რომ ამ თემიდან გადაიტანონ საუბარი და ეს საკითხი დღის წესრიგიდან მოიხსნას, ასე ვერ მოხდება. აცხადებენ ოპოზიციაში. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მეუფე იაკობის მხილება პირდაპირ შეიცავს მძიმე დანაშაულების ნიშნებს და შესაბამისად საგამოძიებო უწყება პროკურატურა ვალდებული არის, რომ მასზე გამოძიება დაიწყოს, რადგანაც ამ საქმეში პირდაპირ არიან დადანაშაულებული მაღალი თანამდებობის პირები, ისეთები როგორებიც არიან მოქმედი და ყოფილი პრემიერი და ასევე შინაგან საქმეთა მოქმედი მინისტრი ვახტანგ გომელაური. დღეს ოპოზიციაში ამბობენ იმასაც, რომ როდესაც ასეთი მაღალი სამღვდელო იერარქის მხრიდან ისმის პირდაპირ ბრალდება, რომ საპატრიარქო ტახტზე იგეგმებოდა გადატრიალება და პატრიარქის ჩამოგდება, ეს არის მძიმე დანაშაული და მას პირველ რიგში საზოგადოების მიმართ ჭირდება პასუხების გაცემა. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ხელისუფლება გეგმავდა საეკლესიო გადატრიალებას, რომლის მიზანი იყო პოლიტიკური. ეს იმას ნიშნავს, რომ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისათვის ხელისუფლება აპირებდა პატრიარქის გადაყენებას, რაც არის უდიდესი დანაშაული. ამის არ გამოძიება ნიშნავს იმას, რომ ყველა სიტყვა, რაც მეუფე იაკობმა განაცხადა, არის სიმართლე. ნათელია, რომ ასეთი მაღალი სასულიერო იერარქის მხრიდან გაკეთებული ეს განცხადებები შეიცავს დანაშაულის ნიშნებს, მინიმუმ ეს არის იმ თანამდებობის პირების მხრიდან, რომელიც მის მიერ იქნა დასახელებული და ჩამოთვლილი თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტება საერო ხელისუფლების თანამდებობის პირებს, არაფერი ესაქმებად საეკლესიო იერარქებთან, არაფერი ესაქმებად პატრიარქის თანამდებობაზე ყოფნასთან არ ყოფნასთან მიმართებით, ამიტომ რა თქმა უნდა ცალსახად ამაზე უნდა დაიწყოს გამოძიება, ხელისუფლებას ტყუილად აქვს იმედი, რომ ეს საკითხი დროის გასვლის შემდეგ, ასე ვთქვათ, დაიფარება, საზოგადოებას გადაავიწყდება. გამოძიების დაწყების აუცილებლობას საერთოდ ვერ ხედავს მმართველი პარტია. დღეს ქართული ოცნების ლიდერები იმეორებენ გუშინდელ გზავნილს და ამბობენ იმას, რომ მათ არ სჯერათ მეუფე იაკობის და რომ ეს კონკრეტული ინტერესებისთვის გააკეთა მეუფე იაკობმა. ადამიანები, რომელსაც მეუფე იაკობი ასახელებს, არც ერთი, მათ შორის სასულიერო პირები, არ ადასტურებს იმას და თვითონაც არ დაადასტურა, უკვე ორჭოფული განცხადება გააკეთა ბოლო პერიოდში, რომ საუბარი კი ქონდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხელისუფლებას მეუფეშიო უნდოდა და აქედან გამომდინარე იმ თემას არ ეხებოდა ჩანაცვლების საკითხს. მოკლედ საკმაოდ გაუგებარი და ორაზროვანი განცხადებები იყო გაკეთებული. ასე რომ თუ ავიღებთ მორალურად არ განვიკითხავ, მაგრამ სამართლებრივ ნაწილში მე პროკურატურას რჩევას ვერ მივცემ. სესიაზე დღეს არის განცხადებების დღე და ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც დღეს ოპოზიცია ისაუბრებს, სწორედ არის მეუფე იაკობის მხრიდან გაკეთებული განცხადებები და ის მხილება, რომელიც 2 დღის წინ გააკეთა უმაღლესმა სამღვდელო პირმა და დღეს ოპოზიციაში ამბობენ, რომ საკითხს ისინი კიდევ ერთხელ დააკადემენ სესიაზე, რომ ამაზე დაიწყოს გამოძიება მთავარმა საგამოძიებო უწყებამ და ხელისუფლების ოპონენტების თქმით, იმ შემთხვევაში თუ ამას არ გააკეთებს და არ იზავს თადუმაძის უწყება, მაშინ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი დადგება დღის წესრიგში. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ავარიას მშრალი ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 2 კი მძიმედ დაშავდა. ტოიოტას მარკის ავტომანქანა სავარაუდოდ ხეს შეეჯახა, რა დროსაც მგზავრი ადგილზე დაიღუპა, მძღოლი კი დაშავდა, ის სასტრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მე-6 ნაწილი დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია.
კლინიკაში შემოყვანილი იქნა 24 წლის მამაკაცი ავტოსაგზაო შემთხვევის შემდგომ ტრამვული დაზიანებებით. ამ ეტაპზე ზოგადი მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა, ვიმყოფებით კვლევით პროცესში და პაციენტი იმყოფება ინტენსიური დაკვირვების ქვეშ. თევდორე მღვდლის 38 ნომერში, სადაც გუშინ აფეთქება მოხდა, ამ დროისთვის ექსპერტ კრიმინალისტები და სამაშველო სამსახურები მუშაობენ. კორპუსი მთლიანად ევაკუირებულია. ადგილობრივების ნაწილმა ღამე სასტუმროებში, ნაწილმა კი ახლობლებთან გაათენა. ყველაზე მძიმე მდგომარეობაა კორპუსის მეხუთე სართულზე, სადაც ბუნებრივი აირი აფეთქდა. დაშავებული მამაკაცი კი ამ დრომდე კლინიკაში რჩება. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. მაკა ანდრონიკაშვილი ესაუბრა დაშავებული ახლობლებს, ასევე კორპუსის მცხოვრებლებს და ისახლა ბოლო ინფორმაციით შემთხვევის ადგილიდან გვერდდება პირდაპირ ეთერში. დიახ, თამარ, კორპუსში სადაც გუშინ აფეთქება მოხდა, ამ დროისთვის ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ, ადგილზე იმყოფებიან სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებით და ასევე გამგეობის წევრებით. ექსპერტ კრიმინალისტები მას შემდეგ, რაც ექსპერტ კრიმინალისტები დაასრულებენ მუშაობას, ტერიტორიაზე უკვე შევლენ სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები, რათა დაიწყონ ტერიტორიის გასუფთავება. მას შემდეგ კი უკვე ექსპერტიზის ეროვნული ბიურო დაიწყებს შესწავლას, რამდენად უსაფრთხოა კორპუსი საცხოვრებლად. რაც ეხება დაშავებულის ახლობლებს, ჩვენ ვესაუბრეთ დაშავებულის მეუღლეს და ბინის მფლობელს. ქალბატონი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ ერთ-ერთი ვერსიით გაზის ბუნებრივი აირის დაგროვება საცხოვრებელ სახლში გამოიწვია სარემონტო სამუშაოებმა, რომელიც კორპუსის ერთ-ერთ ბინაში მიმდინარეობდა. მისი განცხადებით, დიდი ალბათობით სარემონტო სამუშაოებისას დაზიანდა ბუნებრივი აირის მილი და ამის შედეგად მოხდა საცხოვრებელ სახლში გაზის დაგროვება. მომხდარს იხსენებენ ჩვენთან საუბრისას ადგილობრივებიც და კორპუსის მაცხოვრებლებიც. მათი განცხადებით, აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე და კორპუსის სხვა სადარბაზოებში ფანჯრები მთლიანად ჩაამსხვრია. მათი განცხადებით, მთელი ღამე მათ ეზოში, ლოდინში გაატარეს. მხოლოდ გასქურა ამ მომენტისთვის სხვა არაფერი არ იყო საერთოდ არაპირებდა არაფრის ჩართვას. არ იყო ჩართული. მოწევა უნდოდა. ასანთი დანთო. ანუ დღის განმავლობაში გროვდებოდა სავარაუდოდ ეთყობა აი რემონტს, აი ესეთ რემონტს აკეთებენ და ასეთი გაზგაყვანილობა გვაქვს, აი ესეთი გაზის კომპანიიდან სამაგალითო ჭალებში. საშინელი აფეთქების ხმა ის აერი როგორ თქვა რომ აერში აიწია გარშემო სულ დაიმსხვრა მინები, რა თქმა უნდა ჩამოვიდეთ და სასწრაფოდ ეზოში იყო ხალხი უკვე სასწრაფო და მაშველები არა მოვიდნენ და მოახდინეს ხალხის ევაკუაცია. ან გასქურა დარჩა, ან აპარებდა და ან თუ ალბათ შუქი და ამ დროს აფეთქდა. აი თუ დადიან ხოლმე და შემოწმება თუ ხდება მის ბუნებრივი აირის და ნახონ არ მახსოვს ბოლოს როდის იყვნენ. ანუ დიდი ხანია არ ყოფილა ან შეიძლება 1 წელი არ ყოფილა. რამდენი ოჯახია დაზარალებული? პირველი სადარბაზო ყველა. გამოსახლებულია კორპუსი. 15 ოჯახია პირველი სადარბაზო. ყველა გაიყვანეს? ყველა გაყვანილი რა ვიცი. იმიტომ რომ რა ნახეთ აბა რა დღეშია აბა კორპუსი. გაიყვანენ აბა რა იქნება. ამ ეტაპისთვის გუშინ ღამეც მოხდა დეტალების გადამაგრება. ეხლა ვიწყებთ დასუფთავების სამუშაოებს და კიდევ ვიზუალური დათვალიერებით შევხედავთ კიდევ თუ არის რამე გადასამაგრებელი, რომ საფრთხეობა იყოს დაცული. აი ესეთ სამუშაოებს აწარმოებთ ეხლა ამ მომენტისთვის. რაც შეეხება დაშავებულ მამაკაცის ამ დრომდე რჩება დამწვრობის ცენტრში. კლინიკის ხელმძღვანელის განცხადებით, მისი მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა, მას დამწვარი აქვს სხეულის 35%, ძირითადი დაზიანებები კი თავის არეში აქვს მიყენებული. მას აღენიშნება 35% მეორე მესამე ხარისხი, სასუნთქიზების დაზიანება, სამწუხაროდ ბაროტრამა, რაც სავარაუდოდ გაზის აფეთქებამ გამოიწვია. იმყოფება დამწვრობითი შოკში, ჯერჯერობით არ გამოსულა დამწვრობითი შოკიდან. მისი მდგომარეობა ამ წუთას სტაბილურია, თუმცა ძალიან საშიში დიაგნოზი აღენიშნება მას. მომხდართან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა სემეკის თავმჯდომარემ, ასევე თბილენერჯის წარმომადგენლებმა. ისინი პასუხისმგებლობას სრულად მომხმარებლებს აკისრებენ.
მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ მომხმარებლები უნდა ვიყოთ უფრო მეტად ყურადღებით, როცა შესაბამისი გამონაწილებელი კომპანიები ჩაგვიჭრიან დარღვევით მიერთებულ დანადგარებს, ჩვენ თვითონ ის არაფრით არ უნდა მივაერთოთ. ის, ვინც კუსტარულად დააერთებს და თავის თავსაც და მეზობლებსაც შეუქმნის საფრთხეს, რა თქმა უნდა დაჯარიმდნენ და ბუნებრივია პაკეტი გულისხმობს ასევე გამკაცრებულ პასუხისმგებლობასაც. კომპანია მუდმივ რეჟიმში ახორციელებს შემოწმებებს, ცდილობს თავისი კომპეტენციის ფარგლებში მაქსიმალურად აღმოფხვრას დარღვევები, ჩახსნას ქსელიდან, ასე რომ ვთქვათ, ტექნიკური ნორმების დარღვევით დამონტაჟებული გაზდანადგარები და ჯერჯერობით მხოლოდ აისბერგ შიდა ქსელთან დაკავშირებული პროცედურული დარღვევები არის უმნიშვნელოვანესი, რაც უნდა გამოსწორდეს, იმიტომ რომ ის გაზდანადგარები, რაც სავარაუდოდ აფეთქების მიზეზს იწვევს, უნდა შეიცვალოს და ტექნიკურ რეგლამენტებთან შესაბამისობაში იქნეს მოყვანილი. თევტორემთხვლის 38 ნომერში მოხდა აფეთქებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 202-ე მუხლით დაიწყო. ბუნებრივი აირის გამოაფეთქებული კიდევ ერთი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიიდან მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეწყდეს შმაქსისტების ტერორი, ამ მოთხოვნით გირჩის წევრები მასშტაბურ მსვლელობას მართავენ. ზურა ჯაფარიძე ამბობს, რომ შმაქსისტებს მიზანმიმართულად დევნიან, ავიწროვებენ და აჯარიმებენ. მსვლელობა ამ წუთებში ვარდების მოედნიდან იწყება და ის შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან უნდა დასრულდეს. რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში, რუსუდან რა ფორმით გააპროტესტებენ შმაქსისტები და გირჩის წევრები აი ამ დევნას, როგორც ისინი უწოდებენ. შმაქსისტები სწორედ ამ წუთებში დაიძნენ ვარდების მოედნიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართულებით სამი მთავარი მოთხოვნით. ისინი ხელისუფლებისგან მოითხოვენ, რომ გაუქმდეს ეგრეთ წოდებული ტაქსების რეფორმა, ასევე გაბათილდეს ყველა ჯარიმა, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში შმაქსისტებს გამოუწერეს და ასევე შეწყდეს ეგრეთ წოდებული დევნა შმაქსისტების წინააღმდეგ. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი ყოველდღიურად აწყდებიან პრობლემებს პატრულის თანამშრომლების მხრიდან, მათ მიმართ მიმდინარეობს, როგორც თავად ამბობენ, მიზანმიმართული დევნა, აქედან გამომდინარე მომხდარზე და იმ ზეწოლაზე, რომლის პირობებშიც მათ უწევთ მუშაობა, პასუხისმგებლობას პირველ რიგში აკისრებენ ქალაქის მერს და შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩვენი რამოდენიმე შმაქსის მასწავლებელი დააჯარიმეს, აქ არიან ჩვენ შორის რამოდენიმე მათგანი და ვაპროტესტებს ამას, რომ გააუქმონ ეს ჯარიმა. და შეგვეშვან რა, ჩვენ კანონდარღვევით არ მუშაობ, ჩვენ ვართ შმაქსი, გავსხოდები ტაქსისგან, იმით რომ არ გადავყავს და მგზავრობაში არ ვიღებთ, ჩვენ ფულს ვიღებთ განათლების მისცემაში. გუშინ დამაჯარიმა პატრულმა, ინსპექტორმა ჩვენ ბატონო არ მქონდა ლიცენზია, ლიცენზიის დაქორწინების გამო. ხო და მეუთხარი აი გისში ვარ გაწევენებული ისიც, მაგრამ არაფერი არ გაჭრა. მე რაც მოვალები იმას ვაკეთებ მითხრას. პასუხისმგებლობას ვაკისრებ პირველ რიგში ქალაქის მერს კალაძეს, რომელმაც მიიღო კავალური გადაწყვეტილება და ძალიან მძიმე გადაწყვეტილება იმ გაჭირების ფონზე, რაც ამდენი ადამიანი დღეს გამოსული არ აქვს საშუალება მანქანები გადაღებონ, გადაკრასკონ და რო გადაღებილი მანქანები, რომელიც დადიან, ჩემო კარგო, ხედავ, უყურებ ძალიან სავალალო მდგომარეობაში. აქ იმყოფებიან ასევე გირჩის ლიდერები, ის ადამიანები, რომელთა ინიციატივით შეიქმნა ეგრეთ წოდებული შმაქსის საგანმანათლებლო მოსიარულე სკოლა, ასე ვთქვათ, ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება მიზანმიმართულად ცდილობს, რომ ისედაც სოციალურად მძიმე მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს კიდევ უფრო მეტი პრობლემა შეუქმნათ. მათთვის კატეგორიულად მიუღებელია ის პოლიტიკა, რომელიც გაატარა ქალაქის მერმა ტაქსისტებთან მიმართებაში და ამბობენ, რომ უნდა გაუქმდეს ყველა ის ჯარიმა, რომელიც ამ რეფორმის ამოქმედების შემდეგ შმაქსისტებს გამოუწერეს. ეხლა ამ წუთში კონკრეტულად პასუხისმგებლობა არის გომელაურზე, რომ მისი უწყება საპატრულო პოლიცია რამდენიმე დღეა ჩვენად ნადირობა აქვს გამოცხადებული შმაქსებზე. დადიან, მანქანიდან გადმოყავს შმაქსის ლექტორები, ცალკე გადმოყავს მოსწავლეები, ცალკე აკაჩავებენ, ჩვენად აშინებენ და მათ შორის ჯარიმებს უწევენ, მე ჯარიმების გასაჩივრების უფლებას არ აძლევენ, ეუბნებიან, რომ მაგის გასაჩივრების უფლება არ აქვს. ამიტომ მივდივარ დღეს გომელაურთან და ვითხოვთ სამ კონკრეტულ რაღაცას. ერთი, რომ ეს შმაქსებს თავი დაანებოს საერთოდ, მეორე, პირველ ოქტომბრიდან გამოწელი ყველა ჯარიმები გაუქმონ ამ ადამიანებს არ აქვთ ფული, ესენი არ არიან შეძლებული ხალხი და ამათ კალაძისგან გასვეთ მაზერატები არავის არ უდგას აქ
მიწებიდან ავტოფარეხში და მესამე ეს ეგრეთ წოდებული ტაქსების რეფორმა გააჩერონ საერთოდ. შმაგს ითხოვს იმას, რომ ხელი არ შეუშალონ თავის საქმიანობაში. სულ ამას ითხოვს და უბრალოდ ეს ყველასთვის გასაგებია, რომ პოლიტიკური პროექტიც არის და მხოლოდ თავისთვის, ანუ შმაქსისთვის არ ითხოვს, რომ ამ ქვეყანაში ადამიანებს, რომლებიც არავის არაფერს არ უშავებენ და საკუთარი მანქანებით ემსახურებიან სხვა ადამიანებს, თავი დაანებონ, თავისუფლად ცხოვრების საშუალება მიცენ და კალაძის ხოშზე ნუაღებინებენ მანქანას თეთრად. შმაქსისტები ამბობენ, რომ მათი ინფორმაციით 1 ოქტომბრიდან დაახლოებით 20 შმაქსისტს გამოუწერეს საკმაოდ სოლიდური რაოდენობის ჯარიმა, ასევე დაანონსეს, რომ ისინი ყოველკვირეულად შეიკრიბებიან და საპროტესტო აქციის ფორმით ისინი მოთხოვენ ხელისუფლებას, რომ შეწყდეს მათი დევნა. მადლობა, რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დამოუკიდებელი დეპუტატები საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდნენ ლაშა დარსალიასგან. პარლამენტის წევრები განმარტებებს გარეჩი არსებული ვითარების შესახებ ითხოვდნენ. დეპუტატებს აინტერესებთ, რა ეტაპზეა სპეციალური სამთავრობო კომისიის სამუშაოები, რომელმაც საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის პროცესი უნდა დაასრულოს. შეხვედრა დღეს ტექნიკური ხასიათის იყო და დეპუტატების შეფასებით დავით გარეჯის თემა პარლამენტმა უფრო ფართო ფორმატში უნდა განიხილოს. ამ ფორმატში შევძელით, რომ გაცილებით მეტი ინფორმაცია მიგვეღო ყველა იმ იმნეულ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც საჯაროდ ბუნებრივია არ ხდება, ესე ვთქვათ, საჯაროდ ამ თემებზე საუბარი, ეს ეხება დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსს და ეხება ჩიჩხიტურისა და უდაბნოს მონასტრებს, რომელიც არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი. ეს არ ყოფილა რომელიმე კონკრეტული ჯგუფის ფარგლებში შეხვედრა, სხვადასხვა დეპუტატებს, ვინც თავისუფლზე მოგმართა ასეთი კითხვებით, მივაწოდეთ ინფორმაცია დელიმიტაცია დემარკაციის კომისიის მუშაობის შესახებ. ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული საქმის განხილვა დასრულებულია. სააპელაციო სასამართლომ სავანე ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის სარჩელი არ დააკმაყოფილა და ღვინის ქარხანა არსებული მფლობელების ხელში რჩება. გადაწყვეტილების გამოცხადება სავანე ღვინის ქარხნის წარმომადგენლები დღეს არ დასწრებიან. რეზონანსული საქმის განხილვა 5 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის ინტერესების დამცველები ამჯერად პროკურატურას მიმართავენ იმისთვის, რომ დადგინდეს ქონდა თუ არა ადგილი კეთილსინდისიერი შემძენების მიმართ ქონების თაღლითური გზით მითვისებას. დღეს სასამართლომ წარმატებით და ძალიან ღირსეულად ჩააბარა ის ტესტი, რომლის შესახებაც მე ვსაუბრობდი, მან ძალიან ნათელი და ერთმნიშვნელოვანი მესიჯი გაუგზავნა ყველა საზოგადოებას, რომ საქართველოში კერძო საკუთრება არის დაცული. მთელი პერიოდის განმავლობაში მე ვამბობდი, რომ სარჩელი აგებული იყო ტყუილზე. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ ამ საქმეში გამოვააშკარავეთ ეს ფაქტები, ჩვენ აუცილებლად მიმართავთ საქართველოს გენერალურ პროკურატურას, რომ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა, რათა გაირკვეს, რომ ხომ არ ქონდა ადგილი ღვინის ქარხნის როგორც კეთილსინდისიერად შეძენილი კერძო საკუთრების მართსაწინააღმდეგო გზებით მითვისების მცდელობას. დღეს ჩვენ ერთი ეტაპი მოვიგეთ, ჩვენ არ მოგვიგია მთელ საქართველოში ეს პროცესი და მე ყველა ადამიანს ძალიან დიდ მადლობას მოვხდი, ვინც მოვიდა დღეს, მაგრამ ჩვენ უნდა შემოგვიერთეს ამ ბრძოლაში, სამართლიანობის ბრძოლაში, არა მარტო ჩვენ საქმეზე. მთელი საქართველო ვერ უნდა გაბედოს ვერავინ თაღლითობა ამ ქვეყანაში. ხელების ფათური სასამართლოში და ჩვენ ფუნდამენტალურ უფლებებს არ მივცემთ, რომ ესე ფეხქვეშ გათელონ და აი ეს 5 წლის განმავლობაში ათრიონ ადამიანები სასამართლოებში გაუყადაღონ ქონებები. ჩემთვის რასაკვირველია ხა ეს არ მარტო მე არ მეხება და მარტო რამდენიმე ადამიანს მე ვფიქრობ ჩვენ სახელმწიფოს ეხება ეს ისტორიული გადაწყვეტილება ძალიან მიხარია ჯერ ესეთი რომ აღმოჩნდნენ ადამიანები ამ სისტემაში სასამართლოს გულისხმობ რომელსაც სრული აღმოჩნდა ძალა ენერგია და ნება რაც თავარია რომ არ დაეჩაგრათ ადამიანები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაც მოხდა იმიტომ რომ ამას შეიძლება ასეთი შედეგი ვარ ყოფილიყო დღეს შეიძლება ძალიან ცუდი განვითარება მოყოდა მთელ საქართველოში.
დიდ ბრიტანეთში პოლიტიკური კრიზისი გრძელდება. თემთა პალატამ პრემიერ-მინისტრ ბორის ჯონსონის კიდევ ერთი ინიციატივა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის შესახებ ჩააგდო. მთავრობის ხელმძღვანელმა დეპუტატების 2/3 მხარდაჭერა ვერ მიიღო. პრემიერ-მინისტრის განცხადებით პარლამენტი ვერ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას, რაც ქვეყანაზე უარყოფით და დაისახება. ამიტომ აუცილებელია მოსახლეობამ აირჩიოს პარლამენტი, რომელიც მათ მომავალზე იზრუნებს. პარალელურად რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ ევროსაბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა დიდ ბრიტანეთს ბრექსიტის ვადა 2020 წლის 31 იანვრამდე გადაუვადა. ლოს-ანჯელესში ხანძარმა 20,000 ჰექტარი ტყის მასივი და ათეულობით საცხოვრებელი სახლი გაანადგურა. ადგილობრივი პოლიციის ცნობით ცეცხლი უკვე იმ ადგილს უტევს, სადაც არაერთი კინოვარსკვლავის სახლი მდებარეობს. ევაკუირებულია 100,000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის კალიფორნიის შტატის ყოფილი გუბერნატორი არნოლდ შვარცნეგერი და კალათბურთელი რებტონ ჯეიმსი. შტატის ხელმძღვანელობის ინფორმაციით ცეცხლმა საფრთხე კალიფორნიის უნივერსიტეტის შენობას და ჟან-პოლ გეტის მუზეუმსაც შეუქმნა. ხანძარს ამ დრომდე ასობით მეხანძრე ებრძვის, თუმცა უშედეგოდ. ფილიპინებში 6,6 ბალიანი მიწისძვრა 2 ადამიანი, მათ შორის 15 წლის მოზარდი ემსხვერპლა. ასევე სკოლის ჩამონგრევის შედეგად ათეულობით მოსწავლე დაშავდა. ადგილობრივი სეისმოლოგიური ცენტრის განცხადებით მიწისძვრის ეპიცენტრი კოტაბადის პროვინციაში დაფიქსირდა ბოლო 2 კვირის განმავლობაში ფილიპინებში. სწორედ ამავე რეგიონში მომხდარი მიწისძვრის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 200-ზე მეტი მძიმედ დაშავდა. შეგახსენებთ, რომ 16 ოქტომბერს ამავე არეალში მომხდარი მიწისძვრის შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა. ჩილეში საპროტესტო აქციები გრძელდება. სანტიაგოში 10,000-ობით ადამიანი შეიკრიბა და პრეზიდენტ სებასტიან პინერას გადადგომას მოითხოვს. მომიტინგეების განცხადებით ქვეყნის მეთაურის მიერ მისთა კაბინეტის გადაყენება შექმნილი ვითარებიდან გამოსავალი არ არის და ის თვითონ უნდა გადადგეს. რამდენიმე კვირიანი დემონსტრაციების და პოლიციელებთან შეტაკებების გამო 20 ადამიანი დაიღუპა. ქვეყანას 350 მილიონზე მეტი ზარალი მიადგა. მოსახლეობა კორუფციას და სოციალურ-ეკონომიკურ ვითარებას აპროტესტებს. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ზუსტად 3-ზე დროებით.